ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე. ნინო მეუნარდიესთან ერთად. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხშაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხშაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. დილა მშვიდობის კვლავ მოგესალმებით. ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით ჯანმრთელი დილა. როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. კლინიკა მზიური მედის რადიო იმედის ერთობლივი პროექტი გახლავთ. ჩემი სტუმარია პედიატრი მედიცინის დოქტორი დავით ჩახუნაშვილი. მოგესალმებით ბატონ დავით. რაც შეეხება თემას ფარინგიტი ბავშვებში, თუ რა არის ფარინგიტი, როგორ მიმდინარეობს ეს დაავადება, დიაგნოსტიკაზე, მკურნალობაზე, პრევენციაზე, ყველა კითხვაზე აბსოლუტურად პასუხს გაგცემს ჩემი სტუმარი. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 99. გვისმინეთ, დაგვირეკეთ, გვიყურეთ რადიო იმედის Facebook გვერდზე, პორტალებზე იმედი.gr, MyVideo.gr, მაგთი IP ტელევიზიით 53 აფსა. მოდით საუბარი დავიწყოთ იმით, თუ რა არის ფარინგიტი. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან სასიამოვნო არის თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ ყოფნა და სხვადასხვა სამედიცინო თემების მიმოხილვა. რაც შეეხება ფარინგიტს, ანუ ფარინგიტი არის ხახის და ირგვლივ მდებარე ქსოვილების სტრუქტურების ანთება, რომელიც შეიძლება გამოიხატოს სიცითლით, ანუ ჰიპერემიით, სხვადასხვა ექსუდატით, შეშუპებით და გარკვეულწილად გამონაყრითაც კი სხვადასხვა დაავადებების დროს. ეს გამონაყარით შეიძლება იყოს მაგალითად წვრილბუშტუკოვანი, შეიძლება იყოს წყლულების სახით და ასე შემდეგ. აი სხვადასხვა დაავადებებზე, რომელზეც ალბათ ცოტა ხანში მოგვეცემა საშუალება რომ ვისაუბროთ, შეგვიძლია მიმოვიხილოთ, რომელს რა ტიპის, ასე ვთქვათ, გამონაყარი შეიძლება ახასიათებდეს, რა მიდამოში და ასე შემდეგ. ეხლა ის სხვადასხვა დაავადებები ახსენეთ, ხო ფარინგიტი ერთი დაავადებაა და აი რას მოიცავს, ანუ სხვადასხვა ტიპის ფარინგიტზეა საუბარი? აი გააჩნია ფარინგიტი რითი არის გამოწვეული. არის სხვადასხვა კი ბატონო ვირუსული და ბაქტერიული ინფექციები, რომლებიც შეიძლება განაპირობებდეს ამ ფარინგიტს ბავშვებში. არსებობს რა თქმა უნდა კიდე სხვადასხვა გამღიზიანებლები, თამბაქოს ასე ვთქვათ, კვამლი, ზოგადად დაბინძურებული გარემო, ალერგენები, რომლებიც ასევე შეიძლება უწყობდეს ფარინგიტის განვითარებას. მაგრამ ძირითადად ახლა პატარა ასაკის ბავშვებში ფარინგიტის მიზეზი მაინც არის ვირუსული და ბაქტერიული ინფექციები. ვირუსებიდან მაგალითად აღსანიშნავი არის რამოდენიმე ტიპის ვირუსი, რომელიც ხშირად შეიძლება მშობლებს შეხვდეს და ის ნიშნები აუცილებელი არ არის რომ იცოდეს, მაგრამ შეიძლება თვითონაც კი ეჭვი გაუჭდეს თუ რომელ ვირუსთან აქვს საქმე და რამოდენიმე ვირუსზე ვისაუბროთ თუ ამის საშუალება გვაქვს. მაგალითად ეს შეიძლება იყოს ჰერპესის ვირუსების ჯგუფი, რომელიც ფართოდ არის გავრცელებული. და ამ ჰერპეს ვირუსების ჯგუფის წარმომადგენლები შეიძლება იწვევდნენ გინგივოს ტომატით. რომელიც ძირითადად ხასიათდება წვრილბუშტუკოვანი გამონაყარით ხახის წინა ზედაპირზე და ასევე ტუჩების ირგვლივ. შეიძლება ამ დროს ბავშვს ჰქონდეს მაღალი ტემპერატურა, გაუსაძლისი თავის ტკივილი და შესაბამისად გარკვეულწილად საკვების და სითხის მიღების, ასე ვთქვათ, შემცირება. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ხვდება პირისყრუში სითხე ან საკვები, მას დისკომფორტი აქვს, რადგანაც გაღიზიანებული არის ლორწოვანი, ეს გამონაყარიც არ არის ძალიან კომფორტული მისთვის პირში და შეიძლება გარკვეულწილად ამანაც გამოიწვიოს სითხის და საკვების შემცირება. ამიტომაც ჩვენ ამ დროს მშობლებს უნდა აუხსნათ თუ რა უნდა გააკეთონ ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ეს დაავადება არის თვით ლიმიტირებადი, როგორც წესი ერთ კვირაში ან მაქსიმუმ ორ კვირაში თავისით ალაგდება. ანუ მკურნალობის გარეშე შესაძლებელია? მხოლოდ სიმპტომური მკურნალობა გვჭირდება. კარგით, აბა რას ეტყვით მშობლებს, როგორ უნდა? კი ბატონო, აი მაგალითად გინგივოს ტომატიტის დროს და ამ დროს გამოწვეული ფარინგიტის დროს ჩვენ შეგვიძლია მართოთ ეს პაციენტის სიმპტომურად, ანუ პირველ რიგში ვაკონტროლოთ ტემპერატურა, თუ ის რაღაც ნიშნულს ხდება, მაგალითად 38 ნახევარზე ზემოთ არის და უფრო ზემოთ მიწევს, რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია ურჩიოთ რომ
გამოიყენოს გარკვეული სიცხის დამწევები. მაგალითად, იბუპროფენის ჯუფი, პარაცეტამოლი. ტკივილგამაყუჩებელი ეფექტიც აქვს. დიახ, ანუ გარკვეული დისკომფორტი პირის ღრუში თუ აქვს ამ დროს ადამიანს, იმასაც მოუხსნის, ხო? რაც შეეხება გამონაყარს, გამონაყარისთვის ახლა კონკრეტულად რაიმე ტოპიკური საშუალებები არ გვჭირდება, მაგრამ აი ფარმაცევტულ ბაზარზე ახლა ბევრი სპრეი და სავლების საშუალებები არის. სავლების საშუალებები არის, მაგრამ დღევანდელ ლიტერატურას თუ გადავხედავთ, ეს სპრეები და სავლების საშუალებები დიდად პლაცებო ეფექტისგან არ განსხვავდება. არ უმსუბუქებს დაუშვათ თავის მდგომარეობას. ხო, ანუ არ უმსუბუქებს რა მხრივ, ანუ ამ გამონაყრის ალაგებაში და ტკივილის და დისკომფორტის მოხსნაში დიდად, ანუ კვლევებით დადასტურებული არ არის, რომ კარგ როლს თამაშობს. მაშინ რომელიმე მაშინ რა შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ? აი ზოგადი გაუტკივარების და ანთების საწინააღმდეგო მედიკამენტები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ანუ ეს იბუპროფენი და პარაცეტამოლი, შეგვიძლია თბილი სითხეებით დავტვირთოთ ამ დროს ბავშვი. თუ იქ ლაპარაკი არის ფარინგო ტონზილიტზე, ანუ ტონზილებიც, ანუ ნუშურა ჯირკვლებიც არის უკვე ამ ანთებით პროცესში ჩართული. ან ეს უკვე გართულებული ფორმაა შედარებით. ერთ-ერთი სახე არის ფარინგიტის, აი, როდესაც უკვე ნუშურა ჯირკვლები წერტვება პროცესში, ხო? ამ დროს ასევე შეგვიძლია ცოტა მოზრდილ ბავშვებში გამოვიყენოთ ცივი სითხეებიც, მაგალითად პირდაპირ არის მოწოდებული, რომ ნაყინით შეგვიძლია მივცეთ, ან ბურთულა ყინულის, რომელიც შეუძლია წუწნოს. ასევე მოწოდებულია, რომ შეგვიძლია მივცეთ 250 მლ წყალი, რომელშიც იქნება ნახევარი კოვზი მარილი გახსნილი. ოღონდ ალბათ აქვე უნდა დავამატოთ ჩაგერთვებით, ხო, რომ მშობელმა ის გადაწყვეტილება არ უნდა მიიღოს სპეციალისტის გარეშე, იმიტომ რომ შეიძლება შეეშალოს, ხო, ეგოთოს რომ ნუშურა ჯირკვლები ჩართულია და ამ დროს არა და მისცეს ნაყინი ბავშვს, ხო? აი, აქაც მნიშვნელოვანი რა არის, თუ ნუშურა ჯირკვლები არის ჩართული პროცესში, ის გადიდებული არის, მკვეთრად არის გამოხატული სიწითლე, აი, ნუშურა ჯირკვლებზე ნადებს შევნიშნავთ, ხო? ამ დროს უმეტესწილად უნდა ვიფიქროთ აუცილებლად ბაქტერიულ გართულებაზეც. იმიტომ რომ ბაქტერიულ გართულებაზე თუ ვიფიქრებთ, იქ ანტიბიოტიკის ჩართვა არ ჩართვის საკითხი, რა თქმა უნდა, უკვე სპეციალისტის დახმარებით შეიძლება გადაწყდეს და სხვადასხვა ანალიზების გამოყენებით, ხო? ამიტომაც თუ ეს ნუშურა ჯირკვლები არის პროცესში ჩართული, უნდა გამოირიცხოს ბაქტერიული ეტიოლოგია და კიდე რამოდენიმე ვირუსული მაგალითად ინფექცია, რომელიც მაგალითად ეპშტეინ-ბარის ვირუსი არის, რომელიც ინფექციურ მონონუკლეოზს იწვევს. და შეიძლება ცოტა საკმაოდ რთული ვირუსია, როგორც რთული ვირუსია იმ კუთხით, რომ აი ცოტა რთული არის ამ სიმპტომების მართვა, მაგრამ როგორც წესი სიმპტომური მკურნალობის გარდა ამ დროსაც არაფერი არ გვჭირდება. იმიტომ რომ ამ დროს აქვს გარკვეული დისკომფორტი ბავშვს, ტკივილი, შეიძლება ასე ვთქვათ, ღებინების შეგრძნება, ძლიერი თავის ტკივილი, მაღალი სიცხე, რომელსაც ჭირდება ასე ვთქვათ, სხვადასხვა მედიკამენტოზური კონტროლი. იმ შემთხვევაში თუ შეამცირებს ბავშვის სითხეების და საკვების მიღებას და ორალურად არ იღებს საკვებს, ამ შემთხვევაში ჰოსპიტალიზაციაც გარკვეულ შემთხვევაში უნდა განვიხილოთ, რომ დეჰიდრატაციის პროცესი ავირიდოთ თავიდან, ხო? ბატონ დავით, აი არიან ბავშვები, რომლებსაც მოდით ასეთი პოპულარული ვთქვათ, რომ ძალიან ხშირად ტკივა ტყელი, ხო? ძალიან ხშირად არის ეს ანთებითი პროცესები, არ აქვს მნიშვნელობა რომელი ვირუსული ინფექციისგან გამოწვეული. გლანდების ოპერაცია როდის არის მიზანშეწონილი და რა როლს თამაშობს ამ დროს დაუშვათ გლანდი, რომელიც უკვე არის დაზიანებული და ხშირად ავადდება, ხო? კი ბატონო. ნუ აქ ზოგად პედიატრის ჩართულობის გარდა, ასევე სასურველი არის, რომ კონსულტაცია მაინც გავიაროთ ჩვენ ოტორინოლარინგოლოგთან, ანუ სპეციალისტთან, რომელიც ფაქტიურად იღებს გადაწყვეტილებას, რომ ჩატარდეს, ასე ვთქვათ, ეს ტონზილექტომია, ანუ ტონზილების მოკვეთა. მაგრამ აქ რამოდენიმე ფაქტორი არის გასათვალისწინებელი. რამდენად ხშირად ემართება წელიწადში ბავშვს ეს ტონზილოფარინგიტი, ხო? რამდენად, ასე ვთქვათ, ხშირად უწევთ ამ ტონზილოფარინგიტის მართვის დროს ანტიბიოტიკების გამოყენება და რამდენად, ასე ვთქვათ, ტოქსიკურად მიმდინარეობს ეს ტონზილოფარინგიტი. კარგით, მოდით ძალიან ბევრი მშობელი გვისმენს ახლა და უთხრათ, რას მიაქციონ ინტენსივობას ყურადღება, ანუ რამდენჯერ უნდა ავადობდეს ბავშვი წლის განმავლობაში აი ამ დაუშვათ ფარინგიტით, რომ შემდეგ გადაწყდეს უკვე გლანდების ოპერაცია.
კი ბატონო, აქ უმეტესწილად, მაგალითად, ერთ წელიწადში თუ 4-ჯერ, 5-ჯერ ან მეტჯერ არის დაფიქსირებული ეს ტონზილოფარინგიტის შემთხვევები, უკვე რა თქმა უნდა, შეგვიძლია დავფიქრდეთ, მაგალითად 2-3 ან 4 წლის თუ არის უკვე ბავშვი, რომ გავიაროთ ოტორინოლარინგოლოგთანაც კონსულტაცია, რომ დაიგეგმოს, ასე ვთქვათ, ტონზილექტომიის პროცედურა. ტონზილექტომიის შემდეგ უმსუბუქდებათ მდგომარეობა ბავშვს? უმეტეს შემთხვევაში უმსუბუქდებათ, კი თითქმის 80-90%-ში, ანუ ფარინგიტით, ასე ვთქვათ, მიმდინარე ეს ერთი რთული დაავადებები, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად უმსუბუქდებათ. ანუ და ამიტომაც უმეტეს შემთხვევაში მშობლები თანხმდებიან, როგორც კი ექიმი ურჩევს, რომ ასე ვთქვათ, მოსაშორებელია ეს ტონზილები ამ ოპერაციას. თუმცა თუ არ არის მოსაშორებელი, ტონზილები საჭიროა, ხო? იმიტომ არის ორგანიზმში, რომ მას თავის ფუნქცია აქვს. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ამ თემით რამდენიმე წუთში. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ 4 შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ 4 შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. დილის არხის სპონსორია მსოფლიოს კორეული კოსმეტიკის ბრენდი მისშა. მათთვის, ვინც ხაზს უსვამს ინდივიდუალიზმს და უპირატესობას ანიჭებს ბუნებრივ სილამაზეს. მისშა ექსკლუზიურად PSP-ში. რადიო იმედზე რეკლამის დროა. თუ სარგებლობ ავტოსესხით და გსურს პირობების გაუმჯობესება, დააპორტირე ავტოსესხის სვის კაპიტალში და მიიღე შემდეგი საჩუქრები: გაცემის საკომისიო 0, წინსრების საკომისიო 0, საშეღავათო პერიოდი 4 თვე. დაპორტირდი დღესვე, მიიღე დამატებითი თანხა და შეიმცირე ყოველთვიური შენატანის სწრაფად და მარტივად. ესტუმრე სვის კაპიტალის უახლოეს ფილიალს ან დარეგე 2-300-300, ეფექტური 50%. არქიში საახალწლო სურვილები სრულდება. ახლა საუკეთესო დროა სახლის შესაძენად. მხოლოდ დეკემბრის ბოლომდე არქიში წლის საუკეთესო შეთავაზება გელოდება. 17,000 ლარამდე ფასდაკლება, 17 წლამდე განმადება და არანაირი პირველადი შენატანი. აიხდინე საახალწლო ოცნება. შეიძინე ახალი სახლი და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-602-602. Crocobet.com-ზე სპორტის ოქროს ბორბალი დაიწყო. დადებსონი ნებისმიერ სპორტზე. დაატრიალეს სასურველი ბორბალი და მიიღე საჩუქრად 200 ცალი 1 ლარიანი ეჯეთი ფრისპინი. Crocobet.com. გაერთე უსასრულოდ. ემბაუდი გთავაზობთ 20%-იან ფასდაკლებას ავეჯის შერჩეულ კოლექციაზე. გვეწვიეთ და განაახლეთ ავეჯი ჩვენთან. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით ნომერზე 2-400-001. ლიდერბეთი წარმოგიდგენთ წლის მთავარ გათამაშებას. აირჩიე სასურველი გართობა. დააგროვე ბილეთები და მოიგე პრიზები ყოველ მესამე დღეს. თამაშდება 20 ბინა ბათუმში და 1 მილიონი ლარი. ლიდერბეთზე გართობა ყველაზე მომგებიანია. ამ პერიოდში ბევრ ადამიანს აწუხებს სახსრების ტკივილი და ეძებს ეფექტურ და უსაფრთხო მედიკამენტს. მიიღე მობიკამი, ანტირევმატული და ანთებისაწინააღმდეგო საშუალება სახსრების ტკივილის შესაჩერებლად და სამკურნალოდ. მხოლოდ 1 ტაბლეტი დღეში. მობიკამი დაემშვიდობე სახსრების ტკივილს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სპორტის დღეები კრისტალბეტზე. დასაჩუქრდი 50%-იანი ბონუსი. 1 დეკემბერს დადებ Sony Top League-ებზე და მომენტალურად მიიღე 200 ცალი 50 თეთრიანი ფრისპინი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. 2-3-3-5-9. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. დილის არხის სპონსორია მსოფლიოს კორეული კოსმეტიკის ბრენდი მისშა. მათთვის, ვინც ხაზს უსვამს ინდივიდუალიზმს და უპირატესობას ანიჭებს ბუნებრივ სილამაზეს. მისშა ექსკლუზიურად PSP-ში. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ 4 შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ 4 შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად.
ღია ეთერში დაგიბრუნდით, გადაცემით ჯანმრთელი დილა, კლინიკა მზიური მედის რადიოიმედის ერთობლივი პროექტი გახლავთ, ვინც შემოგვიერთით მათ საყურადღებოდ, ჩემი სტუმარი არის მედიცინის დოქტორი, პედიატრი დავით ჩახუნაშვილი, ხოლო საუბრის თემა ფარინგიტი ბავშვებში, ვიცი რომ ძალიან ბევრი მშობელი გვიყურებს ახლა გვისმენს და ვინც არ ახლა შემოგვერთით, შეგიძლიათ გადახვევის რეჟიმში ამ გადაცემას უყუროთ. ძალიან ბევრი საინტერესო რამ გაჟღერდა პირველ ბლოკში და მივედით ასევე საინტერესო თემამდე ტოქსიური ტონზილიტები. ხო, ტონზილიტი, ანუ პოპულარულ ენაზე, რასაც ჩვენ გლანდებს ვეძახით. ანუ რა შემთხვევაში ისევ გავიმეოროთ, კეთდება ოპერაცია, ანუ ტოქსიური ტონზილების მოცილება და რა საკიდან არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ხა მე მახსოვს დავუშვათ წლების წინ ამბობდნენ რომ რაღაცა ზღვარია, გარკვეული ზღვარი 3-4 წლის ასაკში ბავშვს ლანდების ოპერაცია არ უნდა გაუკეთდეს, შეიცვალა თუ არა ხა მიდგომა. კი ბატონო. პირველ რიგში ისე ვთქვათ, რა შემთხვევაში შეიძლება სპეციალისტს გაუჩნდეს აზრი, რომ ეს ტონზილები მოსაშორებელი არის, ამ დროს საჭირო არის კომპლექსური მიდგომა, ჩართვა რამოდენიმე სპეციალისტის, პირველ რიგში ზოგადი პედიატრია, მეორე რიგში ეს არის ოტორინოლარინგოლოგი და გარკვეულ შემთხვევებში საჭიროა კარდიოლოგიც. იმიტომ რომ ჩვენ ასევე ვიცით რომ გარკვეული ასე ვთქვათ ზიანი შეიძლება ამ სტრეპტოკოკმა მიაყენოს გულსაც, რომელიც უშუალოდ გამომწვევი არის ამ ფარინგიტების. ამიტომაც მშობელი უნდა დააკვირდეს პირველ რიგში წელიწადში რამდენჯერ აქვს ბავშვს ამ ტონზილოფარინგიტის შემთხვევა, როგორი მიმდინარეობა აქვს ამ ტონზილოფარინგიტს, ყოველი ასე ვთქვათ ტონზილიტის დროს თუ უწევს მედიკამენტების გამოყენება და მიმდინარეობს ყოველთვის ეს ასე ვთქვათ ტონზილოფარინგიტი ტოქსიურად, ანუ მაღალი სიცხეებით, მივარდნილობით და ასე შემდეგ. ანუ როგორც წესი, წელიწადში 4-5-6 შემთხვევა უკვე საყურადღებო არის, თან მნიშვნელობა იმასაც აქვს წინა წლებში თუ ქონდა მსგავსი, ასე ვთქვათ, შემთხვევები ტონზილიტის, რომელზეც მოუწია ანტიბიოტიკების ჩართვა. ამიტომაც უკვე პედიატრი, ასე ვთქვათ, ამისამართებს ასეთ ადამიანს ოტორინოლარინგოლოგთან და დაახლოებით 3-4 წლის ასაკში თუ რაიმე უკუჩვენება არ არის, ფაქტიურად უკვე შესაძლებელი არის, ასე ვთქვათ, ტონზილექტომიის ჩატარება. შეიძლება ოტორინოლარინგოლოგმა საჭიროდ ჩათვალოს ასევე კარდიოლოგის კონსულტაცია და ალბათ ცოტა ხანში გართულებებზეც ვისაუბრებთ და ვიტყვით, რატომ შეიძლება რომ კარდიოლოგმა შეაფასოს. სანამ გართულებაზე გადავალთ, აი მინდა ასაკობრივ ზღვარზე ხო ვისაუბრეთ, ანუ 3-4 წლიდან თქვით და 2 წლიდანაც კი თუ სპეციალისტი იტყვის, რომ არანაირი პრობლემა გლანდების ოპერაცია კეთდება, მაგრამ ძალიან ბევრს ვიცნობ მე პირადად ისეთ ადამიანს, მზრდასრულ ადამიანს, რომელსაც ეს პრობლემა აქვს და მაინც ანუ ტოქსიური, ასე ვთქვათ, გლანდებით დადიან. მაგრამ ისეთ შემთხვევებიც ვიცი, რომ ეს დასრულ ასაკში შემდეგ ძალიან სერიოზული გართულების ფონზე, ანუ გული ერთვება, გულის პრობლემები, აღწრების პრობლემები და მერე იკეთებენ ოპერაციას. ანუ არის რაღაც გარკვეული ზღვარი, რომ იმის იქით არ შეიძლება რომ მიუშვათ ეს პროცესი. და გართულებებზეც ვისაუბროთ შესაბამისად. კი ბატონო. პირველ რიგში თუ ესეთი ტოქსიური მიმდინარეობა არის ტონზილოფარინგიტის გარკვეულ ასაკში, მაგალითად ეს ცოტა უფრო მოზრდილ ბავშვებში, ხო? პირველ რიგში ეს ზოგად მდგომარეობაზეც იმოქმედებს. ანუ მისი აქტივობა ისეთი ვეღარ იქნება, რადგანაც ორგანიზმი ზოგად ინტოქსიკაციას განიცდის, შეიძლება უკვე სახსრების ტკივილი, ასე ვთქვათ, კუნთების ტკივილი წამოვიდეს, ძილის დარღვევები და ასე შემდეგ, ანუ მის ზოგად მდგომარეობაზე და ქმედით უნარიანობაზეც, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იმოქმედებს. და როდესაც უკვე ექიმი სინჯავს, ნახავს გადიდებულ ნუშურაჯირკვლებს, კარგად ჩაეკითხება და ეს პრობლემა თურმე მას დიდი ხანი აწუხებს და შეიძლება უკვე ასე ვთქვათ, ამ კარგად გამოყითხული ანამნეზის შემდეგ და ახსნის შემდეგ თვითონ ჩამოყალიბდეს მშობელის და ბავშვიც, რომ ეს ოპერაცია აუცილებლად შეიძლება გასაკეთებელი იყოს. აი, რაც შეეხება გართულებებს, ესეც მნიშვნელოვანი საკითხია, თუ რა გართულებებს შეიძლება ველოდეთ ამ ფარინგიტების დროს. რადგან კარდიოლოგი ვახსენეთ, მოდით გულით დავიწყოთ. აი, მაგალითად ეს ტონზილიტი, როდესაც მიმდინარეობს და თუნდაც მკურნალობას არ დავიწყებთ, ხო? მაგალითად 8-9 დღემდე თუ ანტიბიოტიკის ჩართვა არ მოხდება, დიდი არის ალბათობა, რომ დაზიანდეს გული. ანუ ასე ვთქვათ, განვითარდეს რევმატიული დაავადება, დაზიანდეს გული, სარქლოვანი აპარატი და ასე შემდეგ. არის კიდე ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად ტონზილიტის შემდეგ რამოდენიმე კვირის
გასვლის შემდეგ დაზიანდეს თირკმელი, ეგრეთ წოდებული პოსტრეპტოკოკული სერიოზული გართულებები მოყვება. გლომერულო ნეფრიტი ჩამოყალიბდეს. ამიტომაც ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ეს ტონზილიტი არის მარტივი სამართავი და ასე ვთქვათ სამკურნალო კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს, თუნდაც ადგილობრივადაც შეიძლება გართულებები მივიღოთ, როგორც არის აბსცესის ჩამოყალიბება პერიტონზილარულ მიდამოში ან რეტროფარინგიალურ მიდამოში. ისიც რა, ეს მოდით პოპულარულ ენაზე ჩვენს ჩვენს და მაყურებელს ვთქვათ რაზია საუბარი. ენის ირგვლივ და ასე ვთქვათ ხახის უკანა მიდამოში შეიძლება რაღაც ჩირგროვა ჩამოყალიბდეს, რომელიც უკვე ქირურგიულ ჩარევას საჭიროებდეს. ამიტომაც ყოველთვის საყურადღებო არის ამ გამწვავებული ტონზილიტების დროს ექიმის ჩართულობა. ფაქტია, რომ არასასურველი პროცესები იწყება და რომელმაც შეიძლება ძალიან ცუდ შედეგამდე ადამიანი მიიყვანოს არა მარტო ბავშვებზე და მოზარდებზე, ასევე ზრდასრულ ადამიანებზე ვსაუბრობ. ასე რომ მაინც ვთანხმდებით იმაში, რომ დროული ჩარევა ეს არის საუკეთესო პრევენცია, რომ ეს გართულებები ავირიდოთ თავიდან და მით უმეტეს, როდესაც ეხებათ საქმე ბავშვებს და კიდევ ვიცით ახლა რადგან ბავშვებზე ვსაუბრობ და გლანდებზე ვსაუბრობთ, ხო, ასე ვთქვათ, ტოქსიურ ტონზილიტებზე. აი, ორი მეთოდია, ხო, ოპერაციის. ნუ თქვენ პედიატრ ბრძანდებით, ეს უფრო ალბათ ლარინგოლოგს უნდა ვკითხო, მაგრამ აუცილებლად ეს კითხვა უნდა დავსვა. არის ლაზერით და არის დანით, ასე ვთქვათ, ხო? აი, რა შემთხვევაში კეთდება ლაზერით, რომელზე ვაკეთებთ რა დროს არჩევანს? ხო, ნუ პირველ რიგში ეს გადასაწყვეტი არის თვითონ იმ ადამიანის, ვინც ოპერაციას აკეთებს. ლიტერატურას ახლა მე რამდენადაც მახსოვს, დიდად არ განსხვავდება ლაზერული მეთოდით ჩავატარებთ თუ სპეციალური, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტებით, ანუ შედეგების მხრივ დიდად არ განსხვავდება, ანუ როგორ შედეგს ვიღებთ, ამიტომ როგორც წესი ამას არჩევს თვითონ პაციენტის მშობელი და თვითონ ოტორინოლარინგოლოგი. იმიტომ რომ როგორც ერთს ასევე მეორეს გართულებები ახასიათებს, მაგრამ ძირითადად ანუ ოპერაციის გადატანის შემდეგ დიდი მნიშვნელობა აქვს პოსტოპერაციულ პერიოდს. პოსტოპერაციულ პერიოდს, ხო, როგორ მოხდება დამახასიათებელი საკვებების მიღება, დიეტის დაცვა, იმ ადგილის მოვლა და ასე შემდეგ. კი ბატონო, და ტრამვული რომელია უფრო თუ არა აქვს? ხო, აი ლიტერატურის მიხედვით ახლა მე რაც მახსოვს, დიდად ესე არ განსხვავდება, დიახ. ანუ ტრავმული თუ ატრაუმული მეთოდი ესე ზუსტად ვერ მიმსჯერებს. კარგით, მაშინ ახლა უკვე აი ზამთრის სეზონია და ბუნებრივია, ხო, ამ სიცივეში ბავშვები ცივდებიან ხოლმე, უფრო ვავადობთ, ხო, ზამთრის პერიოდში. და რას ურჩევდით მშობლებს, როგორ დავიცვათ ჩვენი შვილები ფარინგიტისგან? კი ბატონო. ნუ პირველ რიგში შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე როდესაც ცივგარემო პირობებში ვიმყოფებით, ჰაერიც უფრო დაბალტენიანობის არის, უფრო დაბალი ტემპერატურის და ეს გარკვეულწილად გვინდა არ გვინდა სასუნთქი გზების, ასე ვთქვათ, ლორწოვან განს აღიზიანებს, ხო? ამიტომაც ზამთარში უფრო მიდრეკილება იზრდება სასუნთქი გზების ინფექციების განვითარებასთან. პირველი პრევენცია რაც შეიძლება იყოს არის ის, რომ ბავშვს ვასწავლოთ ელემენტარული ჰიგიენური ნორმები. ეს იქნება ხელის დაბანა, მაგალითად, რაც რთულია, არ არის მარტივი. ანუ ხელის დაბანა, აი ჭუჭყიანი საგნის, ასე ვთქვათ, საგნებისგან თავდაცვა, იმ გარემოში, სადაც ბავშვი ხშირად იმყოფება, აუცილებლად ბევრჯერ უნდა გავანიავოთ ოთახი, რომ ყოველთვის, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად მოხდეს პრევენცია დაგროვილი ვირუსების თუ ბაქტერიების, ასე ვთქვათ, ვენტილირების, ხო? და გარკვეულწილად, თუ ამის საშუალება არსებობს, იმ ოთახში, სადაც ბავშვი იმყოფება, შეგვიძლია ტენიანობაც ვაკონტროლოთ. არის სპეციალური აპარატები, რომელსაც აკეთებს. და თუ აპარატი არა, მე ვიცი ხალხური მეთოდით შეიძლება რაღაც გარკვეულ ჭურჭელში წყალი ჩავასხათ და 24 საათის განმავლობაში, ხო, თუ არ ვწდები, თუ დაიწრიტა წყალმა, ესე იგი მაღალი ტენიანობა. ეს მეთოდიც არსებობს, ზოგი მიმართავს ამ მეთოდს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. რამე ხომ არ გამოგჩა, ხარ დაამატებდით რამეს? გონი ვისაუბრეთ ძირითად საკითხებზე და კი ბატონო, დიდი მადლობა. გისურვებ წარმატებებს, ჯანმრთელობას და კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ დროული ჩარევა არის ყოველთვის საუკეთესო პრევენცია იმისთვის, რომ
თავი დავიცვათ, ჩვენი შვილები დავიცვათ ქართულებებისგან და სპეციალისტთან ვიზიტი ეს აუცილებელია. მადლობა. დიდი მადლობა. ჩემი სტუმარი იყო დავით ჩახუნაშვილი, პედიატრი, მედიცინის დოქტორი. ჩვენ ვისაუბრეთ ფარინგიტზე ბავშვებში. ეს გადაცემა დასრულდა, თუმცა შემდეგ 4 შაბათს კვლავ საინტერესო თემით შემოგვიერთდება ექიმი. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ეხლა კი უკვე იმის დროს დადგა, რომ კახა გელაშვილი შემოგვიერთდეს სპორტის ამბებით. დროებით.